ამავე ცდილობენ, რომ თავის სულიერ შვილებზე იზრუნონ. აი თქვენი მშობლები თქვენზე ხო ზრუნავენ? რომ აი მაგალითად დროულად ადგეთ, ჩაიცვათ, სკოლაში წახვიდეთ, საჭმელი წამოთ, ხო ცდილობენ? თუ რამე გეტკინებათ, მოგეხმარონ, რომ ან ექიმთან წაგიყვანონ, ან რაღაც. აქაც ესეა. ჩვენც ესე. ოღონდ, ახლა ნახეთ კიდე როგორი ამბავია. ერთი ესე. ხო არის ხოლმე, რომ შვილს არ უნდა ჭამა. და დედა დაძდეს კარაქიანი პური. ჭამე, ჭამე შვილო. ან არ უნდა, რომ ქუდი დაიფარო სიცივეში ესე გადის. და ახლა ქუდი დაძდეს, რომ ქუდი დაიფარო. მამაობიც ესე დაძდევენ ხალხს, ოღონაც ეს სულიერი რაღაცა შეჭამეთ და მოდი ტაძარში და შეთვის კარგია და ის ამბობს არამცალე. დედა გეუბნება, საჭმელი ჭამე? არამცალე, შენ რო ვთხა, არამცალეა. ქუდი დაიფარე? არამცალეა. და შენ ცივდები ამ დროს. მერეც უნდათ ხდები. ხოდა მშობელი კიდე დავდევს, ჩვენც ესე დავდევთ, რა ვქნას. ხან ჩვენ აქეთ მივდივართ, ხან აქეთ ვეპატიჟებით, მოდით კარაქიანი პური უნდა გაჭამოთ. სულიერი გაგებით, რა თქმა უნდა. ახლა ეს სახარებას არ კითხულობს დაუშვათ ადამიანი, ჩვენ ვეუბნებით, წაიკითხეთ. ჩვენ თუ არ შეგიძლია წაკითხოთ, ტაძარში მოდი და აქ მოუსმინე. მაგრამ ადამიანს არ უნდა. ანუ თავი და ბოლო რა არის, იცით? მოძღვარი ზრუნავს თავის სულიერ შვილზე. რო ეს სულიერი შვილი ღმერთს დაუკავშირდეს, ღმერთი გააცნოს, ღმერთი შეაყვაროს. რატომ? იმიტომ რომ ისევ თვითონ იყოს ბედნიერი ის სულიერი შვილი. ამაზე ალაპარაკი. თავარი ეგ არის. იმიტომ რომ თითოეული სასულიერო პირი და მეც მათ შორის, მე ღმერთისადმი სიყვარული ცირითი უნდა დავამტკიცო, რომ აი თქვენაირ ადამიანებზე ვიზრუნებ. იმიტომ რომ უფალმა თვითონ უთხრა პეტრე მოციქულს. პეტრე მოციქულს ეკითხება, რომ გიყვარვა რო? და პეტრე პასუხობს, კი უფალო, მიყვარხარ. და უფალი ეუბნება, დამწყემსე ჩემი ცხრები, ანუ შენ თუ მე გიყვარვარ, გიყვარო. მაშინ ჩემი ცხრები დამწყემსე, აძოვე. ანუ სულიერ ფარაზე აქ ლაპარაკი. ჩვენ ხო სულიერი ცხრები ვარ, ჩვენი უფლის. მაშინ თუ სასულიერო პირს ღმერთი უყვარს, იზრუნებს იმ სულიერ ფარაზე, ანუ თავის მრევლზე იზრუნებს. ამას გარდა სასულიერო პირს თავისი ოჯახი ყავს, თავისი განსაცდელები აქვს იმ ოჯახთან დაკავშირებული, იქ შვილებია, იქ მათზე ზრუნა, ყველაფერი. გარდა ამისა, ახლა წარმოიდგინეთ კიდევ. სასულიერო პირთან ძირითადად მიდიან, რომ ცუდი ამბავი უთხრა. აი ვიღაცას რაღაც უწირს, ვიღაც გარდაიცვალა, ვიღაც ავადმყოფია, ვიღაცას ოჯახში პრობლემა აქვს, ვიღაცას იქ სადღაც რაღაც შეემთხვა. ახლა წარმოიდგინე ამდენი რაღაცა უბედურების მოსმენა ერთი ადამიანისთვის. შეუძლებელი იქნებოდა მას, რომ ღვთისმადლი არ ეხმარებოდეს. ღვთისმადლი განამტკიცებს.